ბრაზილიაში განქორწინების ხელმოსაწერად მისული ახალგაზრდა ქალი სასიკვდილოდ დაჭრეს. 15 თებერვალს ყოფილმა ქმარმა 23 წლის ქალი ოჯახის წევრების თანდასწრებით ცივი იარაღით დაჭრა. ქალი ადგილზე გარდაიცვალა. ორივე შემთხვევაზე დაკავებული და ბრალდებული არის ქმარი. დანაშაული 13-დან 17 წლამდე თავისუფლების აკვეთას ითვალისწინებს. ანა თავხელიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის, იურისტი უნდა შემოგვიერთდეს Skype-ით პირდაპირ ეთერში, რომელთანაც უფრო მეტს ვისაუბრებთ, ან ფემიციდის შემთხვევებზე, ბოლო პერიოდში გახშირებულ ფემიციდის შემთხვევებზე, რატომ ძალადობენ ყოფილი ქმრები ცოლებზე, რა პრობლემასთან გვაქვს საქმე, რა რისი გავლენა არის, რომ ასე იქცევიან, ანუ ძალადობის პროვოცირებელი რა არის, ამ ყველაფერზე ანა გვეტყვის უფრო პროფესიონალურ მოსაზრებას. ნამდვილად, მარდა ერთი მნიშვნელოვანი საკითხი კიდევ არის ის, რომ ასეთი შემთხვევების პრევენციისთვის სახელმწიფო რას აკეთებს და როგორია სახელმწიფოს ხედვა და პოლიტიკა ზოგადად. ანა, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვყავს უკვე საღამშვიდობის, ანა, როგორ გესმით ჩვენი? მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ ამ თემაზე საუბარი, ბუნებრივად რთული თემაა, ბევრი გამოწვევა არსებობს. ბოლო პერიოდში არერთი მსგავსი შემთხვევის მომსწრე გახდა საზოგადოება, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ფემიციდი ამ საკითხის კვლევა ჩვენს სახელმწიფოში დაწყებულია, არერთი ფაქტი გვინახავს, თუმცა ამ მოტივით ქალები მაინც კვლავ იღუპებიან ჩვენს ქვეყანაში. ბუნებრივად უნდა დავუსვათ კითხვა შემდეგად: როგორია ბოლო დროინდელი სტატისტიკა და ძირითადად რით არის განპირობებული ეს შემთხვევები, რა ფაქტორები ახლავს, რა ფაქტორები განაპირობებს ასეთი შემთხვევების დადგომას ჩვენთან, რა არის მთავარი მიზეზები? აი ამით რომ დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით. ძალიან სამწუხარო შემთხვევა მოხდა დღეს და ბოლო პერიოდში საკმაოდ ხშირად ხდება, როგორც ხედავთ, მსგავსი შემთხვევები, რაც არის ძალიან სამწუხარო. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე დღის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ განახლებული სტატისტიკური მონაცემები მოგვაწოდა და გვითხრა, რომ მათი რეაგირების მაჩვენებელი არის გაზრდილი, მაგალითად უფრო ხშირად მიმართავენ პოლიციას ოჯახში ძალადობის შემთხვევებზე, ნაკლებად ირღვევა შემაკავებელი ორდერები და ასე შემდეგ. ამ ციფრების და მაჩვენებლების მიუხედავად ჩვენ ხედავთ, რომ ასეთი მძიმე შემთხვევები მაინც ხდება. შესაბამისად, უნდა დავსვათ შეკითხვა, რატომ ხდება ასე, ანუ რას არაკეთებს სახელმწიფო ისე, როგორც საჭიროა. ფაქტია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს აქტიური, თუნდაც საუკეთესო, ასე ვთქვათ, მუშაობა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ აღმოიფხვრას ქალთა მიმართ ძალადობა და ასეთი მძიმე შემთხვევები თავიდან ავიცილოთ. ამიტომ შეკითხვები უნდა დავსვათ სხვა სახელმწიფო უწყებებთან მიმართებითაც, არამხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან. მაგალითად, რამდენად აქტიურად მუშაობს განათლების და მეცნიერების სამინისტრო, მუშაობს თუ არა სათანადო ჯანდაცვის სამინისტრო, რამდენად არიან ინფორმირებული პასუხისმგებელი სუბიექტები, როგორებიც არიან მაგალითად მასწავლებლები, ექიმები, რომლებთაც აქვთ შეტყობინების ვალდებულება, და საერთოდ საზოგადოება რამდენად არის მზად იმისთვის, რომ პასუხისმგებლობა აიღოს საკუთარ თავზეც, მათ შორის იმაზე, რაც ხდება სახელმწიფოში. პირველ რიგში, ბუნებრივია, სახელმწიფოა ვალდებული, რომ საზოგადოებას მიაწოდოს სათანადო ინფორმაცია იმისთვის, რომ გაიზარდოს მიმართვიანობა და ნაკლებად შემწყნარებელი იყოს საზოგადოება მოძალადეების მიმართ. ჩვენ ხედავთ, რომ ხშირ შემთხვევაში, როდესაც ასეთი ფაქტები მოხდება და გაშუქდება სხვადასხვა მედია საშუალებებით, ხედავთ, რომ საზოგადოება ნაკლებად კრიტიკული არის მოძალადის მიმართ და ერთგვარად ცდილობს რაღაც ფორმით გაამართლოს. ანა, ზუსტად ეგ უნდა მეკითხა, მოძალადეების მიმართ აი შეუმწყნარებლობაზე საუბრობ და კითხვა ჩნდება სწორედ მან. შეიძლება მოძალადები, როცა ფაქტი დადგება, უკვე დაისაჯონ სათანადო, თუმცა მოძალადე რო შეიქმნას მოძალადე და გახდეს მოძალადე, რა ფაქტორები, რა რეალობა არის მაპროვოცირებელი? აი ამ ნაწილზეც თუ შეგიძლიათ რომ გააკეთოთ კომენტარი და ამ ნაწილში აი რა პრევენცია შეიძლება რომ გააკეთო სახელმწიფო. პირველ რიგში სახელმწიფომ პრევენციული ღონისძიებები, რა თქმა უნდა, სახელმწიფო უწყებებმა უნდა განახორციელონ და კიდევ ხას უსვამ, რომ მხოლოდ ამხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროზე აქცენტს ვერ გავაკეთებთ, ანუ კომპლექსური მიდგომა სჭირდება ამ საკითხს, იმიტომ რომ ხედავთ, რომ სტატისტიკა არის გაუმჯობესებული, მაგრამ პრობლემა არ იცვლება და ისევ ხდება მძიმე შემთხვევები.
რაც შეეხება მოძალადე ჩამოყალიბების საკითხს იმ ფაქტორებს, რაც გავლენას ახდენს, პირველ რიგში ეს არის საზოგადოების ნაკლები ინფორმირებულობა, ის რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ოჯახში ძალადობა არ იქმნებოდა ნორმადი, სტერეოტიპული და დისკრიმინაციული დამოკიდებულებები, რაც არსებობს ქალების მიმართ და ამ გამოვლინებას ჩვენ ყოველ ფეხის ნაბიჯზე, ყოველდღიურ ცხოვრებაში ვხედავთ. შესაბამისად, საზოგადოება, რომელიც ჯერ კიდე არ აღიარებს ქალის თანასწორობას და ფიქრობს, რომ ის გარკვეულწილად დაქვემდებარებულია კაცის და მის საკუთრებადაც აღიქვამს საკმაოდ ხშირ შემთხვევაში, ბუნებრივ აი ამ დამოკიდებულებას მივყავართ იქამდე, რომ რატომღაც გადაწყვეტენ, რომ მათ უფლება აქვთ ადამიანის სიცოცხლეს გააკონტროლონ და ასეთ მძიმე შემთხვევებს ვიღებთ შედეგად. იმისთვის, რომ ასეთი რამ აღარ მოხდეს, მხოლოდ და მხოლოდ დასჯის პოლიტიკა არ არის საკმარისი, როგორი მკაცრი სასჯელიც არ უნდა იყოს გამოყენებული, ეს საკმარისი არ არის, თუ პირველ რიგში სახელმწიფო არ იმუშავებს ასეთი შემთხვევების ან საწყის ეტაპზევე გამოვლენის კუთხით. მაგალითად, შინაგან საქმეთა სამინისტრო არ უნდა დაელოდოს, როდის მივა მასთან მსხვერპლი, თავადაც უნდა ახორციელებდეს ღონისძებებს იმისთვის, რომ გამოავლინოს, რაც შეიძლება მეტი შემთხვევა, საწყის ეტაპზე პრევენციული ღონისძებები გაატაროს, იმუშაოს აქტიურად სხვადასხვა რეგიონში და განსაკუთრებით რეგიონებში არის ძალიან მძიმე პრობლემა და არ შეიძლება ყველა რეგიონში ერთნაირად მუშაოდეს, უნდა გაითვალისწინოს სახელმწიფო უწყებებმა რეგიონის სპეციფიკა და ის გამოწვევები, რაც თითოეულ თემში, თითოეულ რეგიონში არსებობს და ამის მიხედვით უნდა მოხდეს ღონისძიებების დაგეგმა. წინა შემთხვევაში ანა, რომელიც 15 თებერვალს მოხდა, გარცელდა ინფორმაცია და ოფიციალურად არის დადასტურებული, რომ ეს ადამიანი სასჯელს იხდიდა ყოფილი სიდედრის დაჭრისთვისაც. ანუ რატო ვერ მოხერხდა ამ ადამიანის განრიდება ამ ოჯახისთვის? ანუ ამ შემთხვევაში სად შეიძლება ვეძებოთ, ან ვინ არის პასუხისმგებელი, რომ განმეორდა ეს დანაშაული? კი, ეს მეორე საკითხი არის, სასჯელის მოხდის შემდგომ რამდენად ახორცელებს მონიტორინგ სახელმწიფო, ერთის მხრივ რას თავაზობს მსხვერპლს, დაცვის რა მექანიზმს თავაზობს ამის შემდეგ და მეორეს მხრივ აგრძელებს თუ არა მუშაობას მოძალადეს და სახელმწიფოში არ არსებობს მსხვერპლის სათანადო სხვა სერვისები, რომელთაც მიიღებს მსხვერპლის ხშირ შემთხვევაში. ეს არის გარემოება, რატომაც ქალები უარს ამბობენ მიმართონ პოლიციას და შეატყობინონ მათ მიმართ ძალადობის შესახებ, იმიტომ რომ ეშინიათ მოძალადე, როდესაც ციხიდან გამოვა, უფრო თქვა აგრესიული გახდება და უფრო მეტად იძალადებს მასზე. ამიტომ ამ პრობლემასაც უნდა შეხედოს, გაუწოროს თვალი სახელმწიფომ და უნდა იზრუნოს, რომ მაგალითად მონიტორინგი განახორციელოს და პრევენციული ღონისძიებები დაგეგმოს ინდივიდუალურად ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში. და ეს ბუნებრივია, არ არის მხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმე და ამაში სხვა უწყებები უნდა იყვნენ ჩართულები. ამავდროულად მოძალადებთან დაკავშირებით სპეციალური პროგრამები უნდა არსებობდეს, რისი შექმნის ვალდებულებაც იდეაში აქვს სახელმწიფოს, თუმცა დღეს მოქმედი პროგრამები ჩვენ არ გვაქვს, რაც კიდევ უფრო ეფექტურს გახდიდა ოჯახში ძალადობის და ზოგადად ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ. ანა, თქვენ ისაუბრეთ იმ საკითხების შესახებ, იმ მექანიზმების შესახებ, რომელიც რეალურად უნდა არსებობდეს სახელმწიფოში, მაგრამ არ არსებობს, ან თუ არის რაღაც მექანიზმები, არ არის გამართული. ჩვენ შეგვიძლია ახლა გვაქვს საშუალება, რომ თქვენგან მოვისმინოთ ზოგადად მსოფლიოში რა პრაქტიკა არსებობს ფემიციდთან დაკავშირებით, ფემიციდის წინააღმდეგ, ხო? აი, რა გამოცდილება თუ შეიძლება, რომ აღნიშნული გამოცდილება გადმოვიტანოთ უკვე ჩვენს კულტურულ ვითარებაში, რაც ჩვენ სახელმწიფოში არის, იმავე სტერეოტიპებთან დაკავშირებით, არასწორ ინფორმაციასთან დაკავშირებით, როგორ გავაძლიეროთ ამ შემთხვევაში ქალები, რა მექანიზმები არის ყველაზე მეტად აპრობირებული და ზოგადად რა სახით უნდა გავაკეთოთ ეს? საერთაშორისო სტანდარტთან ქართული კანონმდებლობა მეტნაკლებად არის ახლოს და იგივე მექანიზმები საქართველოში არსებობს. ანუ რაიმე განსაკუთრებული მექანიზმი, რაც საქართველოში შეიძლება, რისი დანერგვა საქართველოში განსაკუთრებულ სირთულესთან არის დაკავშირებული, ასეთი მექანიზმი არ არსებობს. უბრალოდ ღონისძიებების დაგეგმა უნდა მოხდეს და პოლიტიკის შემუშავება იმ კუთხით, რომ მხოლოდ და მხოლოდ რეპრესიულ პოლიტიკაზე არ იყოს სახელმწიფო ორიენტირებული, რაც იდეაში ხდება მაშინ, როდესაც მძიმე შემთხვევები მიდის სახელმწიფოს ყურამდე, ასე ვთქვათ. სახელმწიფომ, როგორც აღნიშნე, უნდა იმუშაოს გამოვლენის კუთხით და სხვა სახელმწიფოებს, სადაც ნაკლებად დგას ეს პრობლემა, იქ კიდევ სხვა ფაქტორები არის, მაგალითად ნაკლები პრობლემა არის ის კულტურული ფაქტორები და ის სტერეოტიპული დამოკიდებულებები, რაც ჩვენ საზოგადოებაში არსებობს, რაც ისტორიიდან გამომდინარე ბევრი ფაქტორი, ასე ვთქვათ, გარემოება უწყობდა ამას ხელს. ანუ განსხვავებული სპეციფიკა არის საქართველოში და ამას ჭირდება სწორედ მოგება. ანუ ისაც, მაგალითად გერმანიაში აქტიურად გამოიყენება და არის წარმატებული, შესაძლებელია იგივე მიდგომა საქართველოში არ იყოს წარმატებული, მაგრამ
არის ერთი, რომ იმუშაო კომპლექსურად ყველა მიმართულებით და ყველა შესაბამის პასუხისგებელი უწყება იყოს ჩართული. ერთი, რა თქმა უნდა, ყველაფერი წყება განათლებით და მაგალითად სკოლის ასაკიდანვე ბავშვებს უნდა ასწავლიდნენ თანასწორობას და უნდა ასწავლიდნენ იმას, რა არის მისაღები და რა არის მიუღებელი და როდესაც ფორმალური განათლების ნაწილში უკვე ასეთ ინფორმაციას მიიღებს ბავშვი, ბუნებრივია შემდგომ ნაკლები პრობლემა იარსებებს ამ კუთხით. აქტიური მუშაობა პრობლემის გამოვლენის კუთხით, პრევენციული ღონისძიებების გატარება, ბუნებრივია ეფექტური რეაგირება მომხდარ შემთხვევებზე და რა თქმა უნდა მონიტორინგი უკვე შემდგომ იმისთვის, რომ მომავალში ისევ არ იქნეს მომხდარი მსგავსი შემთხვევა და მოხდეს ამის თავიდან აცილება. ანა, სოციალურ კულტურულ დამოკიდებულებაზე უნდა კითხო, თქვენ ახსენეთ, რომ ხშირ შემთხვევაშიო ეს ძალადობა წახალისებული არის საზოგადოების მხრიდან და წახალისებული თუ არ არის, დაცვა მაინც ხდება საზოგადოების მიერ, რომ აი დაღუპული ქალების მისამართით უამრავ ჯერ გაგვიგია მედიის საშუალებით, რომ აი აღარ გავიმეორებ იმ სიტყვებს, თუმცა რაღაც საუბარია, რომ აი თითქოს ღირსი იყო, რომ ასე მოექცა ძალადობით მოექცა ქმარი. ამ შემთხვევაში რომელი უფრო დიდი პრობლემა არის, საზოგადოების დამოკიდებულება თუ ის, რომ სახელმწიფო სტრუქტურები ვერ ახერხებენ დროულად პრევენციას და თუ პრევენციას ახერხებენ უკვე ციხიდან გამოსვლის მერეც იგივე რეალობის წინაშე რჩებიან ქალები. აი რომ რაღაც აწონვის მეთოდით თუ დავაყენებთ ამ საქმეს, რომელი პრობლემა უფრო სწრაფად მისახედი არის თქვენი აზრით? ამგვარი არჩევანი წინაშე იდეაში არ უნდა გვიწევდეს ყოფნა. საზოგადოების პასუხისგებლობა არის, რა თქმა უნდა, ის რომ მორალურ პასუხისგებლობას არ გრძნობ და მაგალითად შემწყნარებელი არის მოძალადის მიმართ. მედიის როლზეც უნდა გვითხრათ აუცილებლად ამ ნაწილში. ნამდვილად ისრებს მიმართავს ხშირ შემთხვევაში ქალის მიმართ და აკრიტიკებს ქალს მომხდარის გამო, რა ნაწილშიც მედია საშუალებებს და ზოგადად მედია გაშუქებას აქვს ძალიან დიდი როლი და დამოკიდებული არის ინფორმაციას, როგორ მიაწვდის საზოგადოებას, ამასაც აუცილებლად უნდა შევეხოთ. თუმცა თუ შევადარებთ, ვისი პასუხისმგებლობა უფრო მეტი არის, ბუნებრივია სახელმწიფოს, იმიტომ რომ ისევ სახელმწიფო არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ საზოგადოებას არ ქონდეს ამგვარი შეხედულებები და როცა ხედავს, რომ ეს პრობლემა არსებობს, საზოგადოებასთან იმუშაოს უფრო აქტიურად, რომ შემდგომში იგივე პრობლემები აღარ არსებობდეს. ან საზოგადოების, ასე ვთქვათ, ინდიფერენტული დამოკიდებულება ამ თემის მიმართ არის სწორედაც, რომ სახელმწიფო უწყებების არაეფექტური მუშაობით გამპირობებული. დიახ, ანა, ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, აუცილებლად სოციალურ-ეკონომიკური კონტექსტითაც უნდა განვიხილოთ აღნიშნული საკითხი. თქვენ როცა საუბრობთ სახელმწიფო სხდომის პრევენციაზე, ბუნებრივია საზოგადოებაში დამკვიდრებული სტერეოტიპები და ეს მიდგომები გრძელვადიანი პერსპექტივაა, სადაც ასევე ძალიან სერიოზული მუშაობაა საჭირო. თუმცა აქ იკვეთება ისიც, რომ ქალების ეკონომიკური გაძლიერების კუთხე ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ისინი იყვნენ დამოუკიდებლები და როგორც თქვენ საუბრის დასაწყისში თქვით, არ იყოს თუაც ოჯახში როლები ისე განხილული, რომ რაღაც მთავარი ცენტრი არის კაცი და უკვე სხვა რიგი დამოკიდებულებები რაც გამჯდარია. ხო, აი ამ მიმართულებით რა შეიძლება გაკეთდეს, რომ შეძლონ ქალებმა საკუთარი უფლებები უფრო თავისუფლად დაიცვან და რა სერვისები შეიძლება შევთავაზოთ მათ გაძლიერებისთვის? კი, ნამდვილად, როდესაც კომპლექსურ მიდგომა ვახსენე, ბუნებრივია ამაში არ იგულისხმება მხოლოდ და მხოლოდ ძალადობაზე რეაგირება და ვთქვათ პირველადი სერვისების შეთავაზება სამედიცინო ფსიქოლოგიური დახმარების. სახელმწიფო ყველა სფეროში უნდა მუშაობდეს ქალების გაძლიერების კუთხით, რადგან ეს მთლიანობაში გვაძლევს უთანასწორო სურათს. ანუ ქალები დისკრიმინაციის მსხვერპლი არ არიან მხოლოდ ძალადობის ნაწილში და მაგალითად ხედავთ, რომ ანაზღაურების ნაწილშიც გვაქვს განსხვავებული მიდგომები და ქალები ნაკლებ ანაზღაურებას იღებენ. ეკონომიკური გაძლიერება ქალების და მათი სოციალური გარანტიების გაზრდა ბუნებრივია ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის მათ შორის ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის პროცესში, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ქალები ვერ მოდიან ოჯახებიდან იმიტომ და ვერ აცხადებენ ხმამაღლა ძალადობის შესახებ, რადგან ეკონომიკურად დამოუკიდებელი არიან ოჯახის სხვა წევრზე, ან დამოუკიდებელი შემოსავალი არ აქვთ და არ შეუძლიათ შვილების დამოუკიდებლად ჩენა, რაც კიდევ სხვა პრობლემების წინაშე აყენებს ხოლმე მათ, მაგალითად როგორიც არის შემდეგ ვისანი ცხოვრობენ შვილები და დამატებით უკვე ბავშვების გამოყენება ხდება მშობლების დედის წინააღმდეგ ხოლმე. ამიტომ კომპლექსური მიდგომა გულისხმობს როგორც ეკონომიკურ გაძლიერებას, სოციალურ გაძლიერებას, ასევე ქალებისთვის სამართლებრივ დახმარებას და
ძალადობისგან მათ დათვას, როგორც პრევენციული ღონისძიების გატარების, ასევე უკვე მომხდარ შემთხვევაზე ეფექტური რეაგირების გზით. დიდი მადლობა, ანა. მადლობა. თქვენ რა თქვით პრინციპში, რა ძალიან საკმაოდ გრძელვადიანი პერსპექტივა არის, ყველაფერი კომპლექსურად დაალაგდეს, თუმცა საზოგადოების ჩართულობა ალბათ პრევენციაში იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ჩემი მოსაზრებით. დიდი მადლობა. ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი იყო. ჩვენი გადაცემის სტუმარი ვსაუბრობდით ფემიციდზე და მის თითქმის ძალიან მრავალმხრივ ასპექტებზე, რასაც ყურადღების გამოკვლევა შეიძლება. მოკლედ, ხალხთა ჩაგვრაზე არ უნდა დავხუჭოთ თვალი, ეს არის ალბათ ყველაზე მოკლევადიანი გამოსავალი. გაძლიერება და მხარდაჭერა როგორც საზოგადოების, ასევე სახელმწიფო ინსტიტუტების მხრიდან. We'll be right back.